გამარჯობა, ძვირფასო ჭადრაკის მოყვარულებო. ამ ვიდეოში გავაგრძელებ ჭადრაკის პარტიის ელემენტების შესწავლას და დღეს ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან ასპექტზე, როგორც არის არამხოლოდ სწრაფი განვითარება, არამედ ფიგურების სწრაფი განვითარება და ცენტრის მნიშვნელობა. მოვიყვანთ დაახლოებით ათეულ პარტიას მაგალითისთვის და გავამახვილებთ ყურადღებას, თუ რა სვლები იყო კარგი, რა სვლები იყო ცუდი და პრინციპებიდან გამომდინარე, კონკრეტულ დებიუტებს არ ვსწავლობთ, პრინციპებიდან გამომდინარე ვისწავლით, თუ როგორ ვითამაშოთ დებიუტი. რადგან დასაწყისში მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიცოდეთ ჭადრაკის პარტიის დაწყების პრინციპები და არა კონკრეტული ვარიანტები დავიზებიოთ. უნდა ვიცოდეთ, რისთვის ვაკეთებთ აი ამ კონკრეტულ სვლებს. მოდით დავიწყოთ. Თეთრები, როგორც წესი, თამაშობენ მეფის პაიკით E4-ზე და ეს საკმაოდ კარგი სვლა, E4, E5. Ანუ იდეა E4-ის არის ის, რომ ყუს და ლაზიერს ეხსნება გზა და შეგვიძლია სწრაფად გამოვიყვანოთ ყუ, მხედარი, როკი გავაკეთოთ. Ანუ როკის დანიშნულება არის მეფის უსაფრთხოების უზრუნველყოფა. E5-ის შემდეგ ანალოგიურად პასუხობენ შავები, იმიტომ რომ ისინიც იგივეს ცდილობენ და აქ ვთქვათ, თუ თეთრები თამაშობენ ლაზერი H5, ეს არის საყვარელი სვლა ახალ ბედა მოჭადრაკეების. დებიუტში ჯერ უნდა გამოვიყვანოთ მსუბუქი ფიგურები და ლაზიერი ერთ-ერთი ბოლოა, რომელიც ერთვება თამაში. ლაზიერი H5-ზე, რა თქმა უნდა, სწორი თამაში შემთხვევაში თეთრები უბრალოდ კარგავენ ტემპებს. Ანუ შემდეგ მოუწევთ მაინც ისევ ლაზიერით სვლის გაკეთება და გათვლა არის იმაზე, რომ შავებმა ითამაშონ არასწორად G6 და ლაზიერი E5-ის შემდეგ E5 პაიკი დაუცველი იყო, არის ორ მაგი დარტყმა და ლაზიერი E7-ზე, ვთქვათ, ლაზიერი აიყვანს აშუა ეტლს და რა თქმა უნდა თეთრები მიიღებენ გადამწყვეტ მატერიალურ უპირატესობას. მოდით ახლა ვნახოთ შემდეგი პარტია. საწყისი სვლები იგივეა, E4, E5, ლაზიერი H5, ისევ ცუდი სვლა, მხედარი C6. ეხა უკვე შავები თამაშობენ სწორად. E5 პაიკი დაცულია. Q4. თეთრები ცდილობენ F7 პუნქტზე დაწოლას. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია. როგორღაც უნდა დავიცვათ F7 პუნქტი. აქ რა თქმა უნდა შავებმა შეცდომით არ უნდა ითამაშონ მხედარი F6, იმიტომ რომ მიიღებენ ეგრეთ წოდებულ საბავშვო შამათს. ეს არის საბავშვო შამათი, რომელიც ხასიათდება ზუსტად ამ სვლებით. მხედარი F6 იყო ძიმე შეცდომა. მოდით ნახოთ შემდეგი სამაგალითო პარტია. E4, E5, ისევ ლაზიერი H5, ცუდი სვლა, მხედარი C6, Q4 და F7 პაიკზე ისევ მუქარა. ეხა უკვე, როდესაც E5 პაიკი დაცულია, G6 კარგი სვლა და თეთრები იძულებული არიან კონი ითამაშონ ისევ ლაზიერი. ლაზიერი F3 ისევ დაწოლა F7 პუნქტზე. მაგრამ აქ უკვე შავებს შეუძლიათ ძლიერი მხედარი F6-ის სვლით უბრალოდ აეფაროს მხედარი ლაზიერს და F7 დაცულია. მხედარი C3, რაც შეეხება ამ პოზიციაში მხედარი F6-ის შემდეგ ლაზიერი B3-ს, აქ ვიცით, რომ ძლიერი სვლა მხედარი D4 წინა სამაგალითო პარტიებიდან. მხედარი C3, მხედარი D4. აქ არის ორ მაგი მუქარა ლაზიერზე და C2 პუნქტზე. იმიტომ რომ აქ ქიში იქნება და შემდეგ მხედარი გაანადგურებს ეტლს A1-ზე. თეთრები იძულებული არიან ჩავიდნენ D1-ზე. აქ უკვე D6, მხედარი F3 და მნიშვნელოვანი სვლა Qg4. ეს არის დაბმა. მხედარი დაბმულია, მას არ შეუძლია გასვლა, იმიტომ რომ ის უკან უფრო მნიშვნელოვანი ფიგურაა. ამ შემთხვევაში ლაზიერი. თეთრები თამაშობენ D3-ს, Qg7. აქ რა თქმა უნდა შავებს არ უნდა ეთამაშათ Qe7, იმიტომ რომ ისინი ვერ შეძლებდნენ როკის გაკეთებას Qh6-ის შემდეგ, იმიტომ რომ ეს Qu აკონტროლებს იმ უჯრას, რომელიც უნდა გაიაროს როკის შემთხვევაში მეფემ. ამიტომ Qg7 აქ, ორივე თამაშობს როკი, Qg5. თეთრები ცდილობენ, ვთქვათ, მხედარი და ხუთი ითამაშონ და გამოიყენონ ეს დაბმა, რომელიც პრინციპში საშიში არ არის. Qg5-ის მაგივრად, ვთქვათ, H3 ცუდი სვლა. ეს ილეთი უნდა დავიმახსოვროთ, ცუდია, იმიტომ რომ მხედარი F3 ქიშის შემდეგ GF Qh3 და თეთრები ჩებიან ცუდი პოზიციით. მატერიალური უპირატესობა შავების მხარეს არის და დიდი პოზიციური უპირატესობაც აგრეთვე. ამიტომ H3 შეცდომა იქნებოდა. მოდით დაუბრუნდეთ Qg5-ის შემდეგ
C6. Logicuri sula avartmevt D5 ujras, khedars, romelsats undo da akmosla. Etli 1, H6, shavebi tsdiloben ro gadaqviton ai am dabmis bedi da ekitkhebian qus shekhudze sait tsava. An H4-ze unda tsavides, an unda moklas, kho? Tvkat am shemtkhovashi tu aiqvans tetrebi khedars lazierit es tslieri sula, aviqvant da ukve 1 2 3 dartma F3 ujraze kholo dacva aris 2. Shesabamisat ak ukve tvkat ძალიან ცუც სულას თუ ითამაშებს ხედარი E2-ს, თეთრები, მაშინ შავები QF3-ის შემდეგ ხედარი დაბმულია, უნდა ითამაშონ GF და ხედარი F3 გიში, მეფე G2 და ხედარი იყოს R-ზე, გადამწყვეტი მატერიალური უპირატესობით შავებმა უნდა მოიგონ ეს პოზიცია. ნახოთ შემდეგი სამაგალითო პარტია. E4 E5, ხედარი F3 ეს უკვე სწორი სულაა, იმიტომ რომ ემუქრებით E5 პაიკს, გამოყვავს ხედარი. Შემდეგ კუს როცა გამოვიყვანთ, უკვე შეგვეძლება როკის გაკეთებაც. მხედარი C6 ლოგიკურია, შავები იცავენ E5 პაიკს და თან უშლიან D4-ის გატარებაში თეთრებს. Ანუ მნიშვნელოვანია ცენტრისთვის ბრძოლა, არა მხოლოდ ფიგურების განვითარება, არამედ მიზანმიმართული. Კუ C4 ამ პოზიციაში და თქვათ შეცდომა კუ B4. Ანუ აქ შესაძლოა მხედარი F6-ის თამაშიც, კუ თქვათ E7-ზე, C5-ზე, მაგრამ კუ B4 არის ტემპის დაკარგვა. ტემპის დაკარგვას ეძახიან ამას, იმიტომ რომ თეთრები C3-ით ემუქრებიან კუს და აიძულებენ მას კიდევ ერთხელ ითამაშოს რაღაც სვლა. Თქვათ C3-ის შემდეგ, ну, თქვათ კუ C5 თუ ითამაშეს, ეს ცუდი სვლაა, იმიტომ რომ თქვათ როკის შემდეგ ემუქრება D4. Თეთრებს უნდა D4 და კომფორტით ისინი გააკეთებენ ძლიერ პაიკთა ცენტრს. ხედარი F6-ის შემდეგ თითქოს აი ემუქრებიან E4 პაიკს და C3 პაიკი ართმევს ნატურალურ უჯრას ხედარს, რომელიც იმ შემთხვევაში პაიკი რო არ ყოფილიყო C3-ზე მოვიდოდა და დაიცავდა E4 პუნქტს, მაგრამ არ დაგვაუწყდეს რომ შავებმა ტემპი დაკარგეს და D4-ის შემდეგ იძულებული აქ შავები ითამაშოს ვთქვათ IED და CD-ს შემდეგ თეთრებს აქვს ძლიერი ცენტრი. ვთქვათ კუ B6-ის შემდეგ მათ შეუძლიათ D5-ით, ხედარი E7-ის შემდეგ, ну A5 ცუდია, იმიტომ რომ ვთქვათ ხედარი თუ გავა A5-ზე მუქარით. კუ E2-ის შემდეგ ემუქრება ჯერ ერთი B4 და ხედარი დაჭერილია და თუ შავები C5-ით შეუშლიან ამ B4-ს ხელს, მაშინ უკვე E5-ის შემდეგ მიიღებენ თეთრები ძლიერ პოზიციას და პრინციპში აქ შავები ფორსირებულად აგებენ. მაგრამ დაუბრუნდეთ ჩვენს, ესე იგი, პარტიას. მხედარი E7-ის შემდეგ E5 მაინც დააკვირდით, აი ამ ძლიერი პაიკების ცენტრის თავი ძალა არის მოძრაობაში. ისინი ემუქრებიან მოწინააღმდეგის ფიგურებს და განდევნიან ცენტრიდან. E5-ის შემდეგ მხედარი F8, D6 და CD IED-ს შემდეგ მხედარი რაღაც უნდა ითამაშოს, თქვათ მხედარი C6-ზე, აქ უკვე ეტლი ერთი ქიში, შავებმა უნდა ითამაშონ მეფე F8, ლაზიერი D5, მუქარით ლაზიერი F7-ი შამათი, ლაზიერი F6-ი დაიცვა ლაზიერმა ეს პუნქტი, F7-ი პუნქტი, კუ G5-ის შემდეგ კიდევ ვემუქრებით ლაზიერს, ახლა ლაზიერი უნდა გავიდეს ისე რომ დაცული იყოს F7 პუნქტი. ამის შემდეგ მხედარი A4-ს ვთამაშობთ. ლაზიერი G5 იკარგება, უბრალოდ ლაზიერი F7 შამათია. ლაზიერი H5-ის შემდეგ თეთრები იყენებენ აი ამ ლაზიერის ცუდ დაუცველ მდგომარეობას და Q7-ის ქიშის შემდეგ, ქიში უფრო მნიშვნელოვანი მუქარაა, რომლისგანაც პირველ რიგში უნდა დაიცვას თავი შავებმა. მხედარი ვთქვათ E7-ზე, ან არა აქვს მნიშვნელობა, ეს მხედარი E7-ზე, DE ისევ არის ქიში, მხედარი E7 და ლაზიერი იყვანს H5-ის შემდეგ, თეთრებს აქვთ მოგებული პოზიცია. ნახოთ შემდეგი პარტია. E4, E5-ის შემდეგ მხედარი F3, მხედარი F6, ამ სულებით ხასიათდება რუსული პარტია, ასე ქვია ამ დებიუტს. მხედარი E5-ის შემდეგ აქ შეცდომა იქნება, რომ ანალოგიურად სიმეტრიულად უპასუხონ შავებმა. იმიტომ რომ ლაზიერი E2-ის შემდეგ D5 იცავენ ამ ხედარს, მაგრამ მაინც D3 და თუ თქვათ აქ ითამაშეს მხედარი F6, ну სწორია ლაზიერი E7 და აიკის გარეშე რჩებიან უბრალოდ ამ პოზიციაში შავები. მაგრამ
მხედარი F6-ზე, რაც კიდევ უფრო მძიმე შეცდომა, არის ასეთი გახსნილი ქიში, მხედარი C6 და ქიში ლაზიერით არის, მაგრამ მხედარი ასევე ემუქრება დერვაზე ლაზიერს და თქვათ ლაზიერის ჩაფარების შემთხვევაში მხედარი იყვანს აი ამ ლაზიერს და თეთრები რჩებიან გადამწყვეტი მატერიალური უპირატესობით. Მოდით გადავიდეთ შემდეგ პარტიაში, ესე იგი E4, E5-ის შემდეგ, მხედარი F3, მხედარი C6, ძალიან კარგი სვლებია, C4, ყველაფერი ძალიან კარგად მიდის და აქ თუ ცუცვას ითამაშებს შავები მხედარი D4-ს, აქ მნიშვნელოვანია რომ ავიყვანოთ ეს მხედარი. მხედარი იყვანს D4-ს და არა მხედარს აყავს E5-ზე. ეს არის შეცდომა, აი ამის გამოწვევა უნდათ ზუსტადად შავებს. ლაზიერი G5-ის შემდეგ თითქოს ხო პრინციპი ლაზიერი არ გამოყავს დებიუტში, მაგრამ აქ კონკრეტული მუქარაა G2-ზე და E5-ზე. ორ მაგი და ვთქვათ თუ თეთრები აგრძელებენ ამ ვარიანტს, მხედარს აყავს F7-ზე, მხედარი დაცულია და თან ორ მაგი მუქარაა, ლაზიერი G2-ის შემდეგ ემუქრება ლაზიერი H1, ლაზიერი G2-ის შემდეგ თეთრებმა ითამაშეს ეტლი F1 და ლაზიერი E4, ქიში Q2-ის შემდეგ მხედარი F3, შამათი. საკუთარი ფიგურები უშლის თეთრების მეფეს. აი მაგალითად E4, C6, ამ სვლებით ხასიათდება კაროკანის დაცვა, D4, D5, მხედარი C3, DE, მხედარი E4, მხედარი D7, აქ თეთრებს შეუძლიათ აი ასეთი ლაზიერი E2-ით ხაფანგის დაგება. და თუ თქვათ შავები ითამაშებენ მხედარი G F6, იქით უნდა ითამაშოთ, მაშინ იქნება მხედარი D6, შამათი. პაიკი არის დაბმული ლაზიერით და მას არ შეუძლია მხედრის განადგურება. და ასეთი ლამაზი შამათი მიიღო შავებმა. მოდით ახლა განვიხილოთ როგორ არ უნდა ვითამაშოთ. საწყისი სვლების შემდეგ E4, E5, მხედარი F3, მხედარი C6, აქ ცუდი სვლა Qd3. ამ სვლის იდეა თითქოს განვითარებას ემსახურება, მაგრამ მეორეს მხრივ კი ვიცავთ პაიკს, ცენტრისკენ მივდივართ ყველაფერი, მაგრამ ყველაზე დიდი მინუსი არის ის, რომ აი ეს პაიკი რჩება D2-ზე და შაუჯროვან კუს თამაში შემოსვლა ძალიან გაუჭირდება. Ну, შავები აგრძელებენ Qc5, როკი D6, მხედარი C3, Qg4. აი ეს არის ტიპიური სულა შავების მხრიდან, როდესაც ისინი F3 მხედარს უკეთებენ დაბმას. Და შემდეგ სულა უკვე სადღაც მხედარი C6-დან D4-ზე ემუქრება. აი ამ F3 მხედარზე დაწოლით. ამიტომ თეთრები თამაშობენ H3-ს, რაც არც ისე კარგი სულაა ამ პოზიციაში. Qh5, G4. ანუ თეთრებმა გადაწყვიტეს, რომ ეს დაბმა მოიშორეს. თუმცა G4 არის იმდენად ცუდი სვლა, ჯერთი, როდესაც მეფის თავშესაფრიდან ორი უჯრით ვაკეთებთ პაიკით სვლას, ყოველთვის საფრთხილოა. მით უმეტეს, როდესაც დაფაზე სავსეა ფიგურები. Qg6-ის შემდეგ A3, თეთრები აგრძელებენ განვითარებას, მათ უკვე B2-ზე სურთ ეს შაუჯოვანი კუ გამოიყვანონ. აქ ძლიერი სვლა H5. შავები ცდილობენ გახსნან ხაზი ეტლისთვის. შეიძლება ეტლმა სვლაც არ გააკეთოს, მაგრამ თუ ის აღმოჩნდება ღია ხაზზე, ნუ ჟეაშ ძალიან ცუდი სვლა. საერთოდ ეტლებს უყვართ ღია ხაზებზე ყოფნა. ამიტომ ეტლები როგორც წესი განლაგდებიან ღია ან ნახევრად ღია ხაზებზე. ნახევრად ღია ის ხაზია, რომელზეც საკუთარი პაიკი არ არის, მაგრამ მოწინააღმდეგის პაიკია. და იმ პაიკზე დაწოლა ხდება. ხოლო ღია ხაზი ის ხაზია, რომელზეც არც ჩვენი და არც მოწინააღმდეგის პაიკი არ არის. აქ თეთრებმა გადაწყვიტეს G5-ით დახურონ ეს ხაზი არ გახსნან და შემდეგ უკვე H4-ით დაიცვან ეს პაიკი. თუმცა აქ ძლიერი სვლა H4. აი ეს უჯრა თავისუფლდება ისევ Q-თვის და ისევ დაბმა იქნება. თქვათ B4, Qb6 და თეთრებმა გამოიყვანა Q B2-ზე როგორც სურდა. Qh5. ისევ დაბმა. ამ სვლის სიძლიერე იმაშიც ჩანს, რომ თეთრები იძულებული არიან Q2 ითამაშონ, ანუ აღიარონ, რომ ეს ცუდი სვლა იყო. იმიტომ რომ მხედარი D4-ით ემუქრებოდა და იძულებული არიან. Qf3, Qf3 და ლაზიერი G5 ქიშის შემდეგ შავებს 17 პაიკი ყავთ. მეფე H1, H2-ზე არ არის უკეთესი. მხედარი F6. შავები ცდილობენ დაასრულონ განვითარება. D3 და გრძელი როკი. აი, როდესაც
სხვადასხვა მხარეს არის როკი გაკეთებული, როგორც წესი, ვინც პირველი უტევს, ის იგებს. ამ შემთხვევაში უტევს შავები. ესე იგი, შავებს უკეთესი პოზიცია აქვს. თეთრებმა ჯერ კიდევ ვერ დაალაგეს ფიგურები. მაგალითად B5 უაზრობა, იმიტომ რომ ხედარი ისედაც D4-ზე მოდის. ხედარი D4-ის შემდეგ ეტლი G1, ვემუქრებით ლაზიერს. ლაზიერი F4, მუქარა შეიქმნა F3-ზე. კუმ უნდა ჩავიდეს. აქ კიდევ ერთი პაიკი დაკარგა თეთრებმა. ხედარი D5 და ხედარი H5. შავები ცდილობენ საშამათო მუქარები შექმნან თეთრებისთვის. და აქ თუ თეთრებმა ითამაშეს ლაზიერი E1, გაცვლის მიზნით, ხედარი G3, გიში, ერთადერთი სვლა მეფე H4-ზე და აი ასეთი ლამაზი ხედარი F3 გიშით არის შამათი. იმიტომ რომ კუ დაბმულია, მას არ შეუძლია F3 მხედრის განადგურება და მეფეს სვლა არ აქვს. აი ესეთი ლამაზი პარტია ნახეთ ჩვენ მაგალითისთვის. მეორე ნაწილში ჩვენ გამიხილავთ ორ პარტიას მორფისა და სპასკის შესრულებით. ერთი მორფი კონსულტანტები, შემდეგი ლარსენი სპასკი და ნახავთ როგორ ხდება რეალურ პარტიაში სტრაფი განვითარების პრინციპების გამოყენება. ამაზე გემშვიდობებით, შევხვდებით მეორე ნაწილში. აბადროებით.